მოგესალმებით, მე მინდა დიდი სიყვარულით მიუმართო ქართველ ებრაელებს. მე იმ კატეგორიათა წარმომადგენელი ვარ, რომელიც ჩვენი ძმობის სიყვარულს, ხო? ძალიან დიდი რუდუნებით ინახავს. მაგრამ ამავდროულად მინდა გითხრათ, იმიტომ რომ უთქმელობა ეხლა არ ვარგა, ვიცი რომ ომია, ვიცი რომ რთული სიტუაციაა, მაგრამ დღეს, როდესაც ყველა ფრონტზე მიმდინარეობს ომი, ომი ისრაელისთვის, გადარჩენისთვის, ხო? თქვენს ინტერესებს, ჩემო ძმებო, საქართველოში ანგრევენ ისევე თქვენი წარმომადგენლებით. და ეს თუ თქვენ არ იცით და ამას თუ თქვენ ვერ ხედავთ, ეს არის ძალიან სამწუხარო. ყოველ შემთხვევაში მე თქვენ ახლა ამას დაგანახებთ და არა მარტო ამას. ერთი ამას მოусმინეთ კარგად. ჩემს გვერდზე ხშირად შეხედავდით აი ამ ყელსაბამს, რომელიც სულ ჩანს ხოლმე ჩანს ვიდეოებში ზოგჯერ, ბევრჯერ უკითხავ ცხოვრების ეს რა შვაკის ვარსკვლავი გიკეთიაო. ისიც არის ძალიან ეს ვარსკვლავი რას ნიშნავს ზოგადად. ნუ ბიბლია რო არ წაუკითხავთ ხა ეს თავისთავად, ეს არის ზოგადად დავითის ვარსკვლავი. ასე წოდებული ყოველ შემთხვევაში, აი ეს რომელიც ისრაელის დროშაზეც დატანილია, ყოველთვის მიკეთია ხოლმე გულზე რა, ეხლა მოიხსენი, იმიტომ რომ საშინელი პროტესტი გაჩნდა ჩემში და ეს ულამაზესი დავითის ისტორია, რომელიც პატარა ტანით იყო, პატარა ბიჭი იყო, მუსიკოსი ბიჭი თანაც, კეთილშობილი, თუმცა იმანაც ერთხელ ისე შეცოდა, რომ მე თავში ხელებს ირტყავდა და თავისი შვილი შეეწირა მის ცოდვას. ეს ულამაზესი ისტორია, მეფე დავითის ისტორია, რომელმაც უზარმაზარი გოლიათი დაამარცხა პაწაწინა კენჭით, იმდენად მომხიბლავი იყო ჩემთვის, რომ ეს ჩემთვის არის ერთგვარი თილისმა რეალურად და ცხოვრებისეული მორალი, რომ არ არსებობს შეუძლებლობები და თვითონ დავითს დასწინოდნენ სხვათაშორის, რომ ესო საერთოდ როგორ შეიძლება იყოს ისრაელიანთა მეფეო, იმდენად პაწაწინა ნაზი ბიჭი იყო მეფე დავითი, თუმცა მან ყველაზე დიდი ხანი იმეფა ისრაელის ისტორიაში რა და იმდენად მიყვარდა აი ეს კელსაბამი და მიყვარს უფრო სწორად, მაგრამ აი ახლა ტელევიზორს რო უყურებ და ხედავ ამ ვარსკვლავის გამოსახულებით რა ხდება დედამიწაზე, ჩემთვის არის იმდენად დიდ პროტესტს აჩენს ჩემში და იმდენად დიდ გაუცხოებას ახდენს ჩემში, რომ გადავწყვიტე რომ აი ეს კელსაბამი მოვიხსნა და არ ვიცი თუ ოდესმე გავიკეთებ საერთოდ ამ კელსაბამს, მაგრამ თუმცა ამან რა დამიშავა დავითის ვარსკვლავმა, მაგრამ მაინც ძალიან ცუდ რაღაცებთან ასოცირდება უკვე რა, მთელი დღეების მანძილზე უყურებ მთელი ეს პერიოდია რა ხდება პალესტინაში და როგორი მდგომარეობა იქ, არა დენი, არა საკვები, არა წამალი, არაფერი, საერთოდ გამომწყურდეულების სრულ იზოლაციაში ეს ადამიანები, ქალებს და ბავშვებზეა საუბარი, აქ მილიონზე მეტ ადამიანზეა საუბარი, მე სწვის კომენტარებში ტერორისტები იძახით, მაგრამ კი ბატონო, თქვენ ალბათ გჭირდებათ ლეგიტიმაცია იმისთვის, რომ თქვენში ჩაბუდებული სიძულვილი გაამართლოს, თუმცა თქვენ არაფერ შვაში არ ხართ, სადღაც საქართველოსში ხართ კომფორტულად წამოყუდებულები და შორიდან ამართლებთ იმ სისასტიკეს, რაც ახლა ხდება პალესტინის თავს. და ახლა, როდესაც აი ამას მოусმინეთ, ჯერ ერთი მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის პირადად ეს არც ქართველი ებრაელია, არც ებრაელია. და ასეთ ტიპებს ხო საერთოდ ღმერთი არ წამთ და ასეთ ტიპებს შეიძლება არ შეიძლება პატივისცემა კონდეთ რელიგიების მიმართ. არც იუდაიზმის მიმართ, არც ქრისტიანობის მიმართ და კი ამცირებდა ქრისტიანულ რელიგიას და კი ამცირებდა მის წარმომადგენლებს და ეხებოდა რელიგიურ გრძნობებს, მაგრამ მე სერიოზულად მეშინია იმ ხალხის, ვინც დგას აი ესეთი ადამიანების უკან. შიში მაგ არა ლაჩრული შისსა და ლაჩრობას შორის ძალიან დიდი სხვაობაა, ჩემო ძმებო, ჩემო ქართველო ებრაელებო. მე მეშინია ისე იცი, რომ თანამედროვე ეპოქაში, სადაც ინფორმაცია უფრო მეტად კლავს ვიდრე ნებისმიერი ჭურვი და ნებისმიერი ანასხლეტი ჭურვისა, არ დაგვაზიანოს ჩვენ ქართველები და ებრაელები ერთად. ეხლა მინდა გითხრათ, დიდი სიყვარულით გეუბნებით ამას, არც ზევიდან გიყურებთ, არც გამწირებთ, არც და რა უფლება მაქვს ეს გავაკეთო, მაგრამ აი ამ ნაბიჭვრის სახსენებელია წმინდა მეფე დავითი და დავითის ვარსკვლავი და რა ეშველება ებრაელებს ეს ნაბიჭვარი, ვიღაცა მანგო თუ არ დაიკიდებს გულზე დავითის ვარსკვლავს. ნუ რა უნდა ვილაპარაკო? ამის კომენტირებას არ ვაპირებ. ესე იგი
თავის ეგრეთ წოდებულ გამოსვლაში, რომელიც თქვენ კარგად იცით, რომ ეგრეთ წოდებული დაბუსტერებულია და ეს ეგრეთ წოდებული საზოგადოება, რომელიც იქ შეყრილი ყავს, ეს არის ძალიან დიდი თანხების შედეგი და პროვოკაციის შედეგი, იმიტომ რომ ზუსტად პროვოცირებადი ტიპები ხდებიან დღეს გონება დაქვეითებული საზოგადოების ცნობის მოყვარეობის ინტერესში. მე მინდა გითხრათ, რომ თავის ეგრეთ წოდებულ გამოსვლაში, ესე იგი წმინდა მეფე დავითის განკითხვაც კი მოასწრო იმ მეფის, რომელმაც პირველად ჩვენთვის ქრისტიანების ყველაზე დიდი წმინდა ადამიანის უფლის ჯვარცმა იწინასწარმეტყველა და ისიც კითხვა, რომ მის შვილსაც შეეხო, რომ ეს შვილიც კი მოუკლაო ღმერთმა მისი ცოდვებისთვისო. ესე იგი, ამას არ აქვს, როგორ გითხრათ, ლოგიკა აი ესეთ ადამიანებს, რომ აი რაღაცნაირ ჭრილში მოვაქციო. მე მინდა გთხოვოთ თქვენ, რომ იქნებ დაფიქრდეთ აი ესეთ ნაბიჭურებს, ვინც აფინანსებდით, ვინც მიიჩნევდით თქვენს მოსისხლეებად, თქვენს მოძმეებად და იქნებ იფიქროთ, რომ ყველაფერი უბედურება მოდის არა უბრალო რიგითი ქართველი ადამიანებიდან, არამედ აი ესეთი ნაბიჭურებიდან, რომლებიც არც ებრაელები არიან და არც ქართველები. ახლა ეს არის ერთი სახე ამ ნაძირლობის, თქვენ კარგად იცით და მოგეხსენებათ, რომ ისრაელის ელჩი გამოსული იყო საქართველოს პარლამენტში. მე პირადად მე არ თვლიდი, რომ ეს იყო აუცილებელი, არა იმიტომ, რომ მენანება ვთქვა ისრაელისთვის ან ებრაელი ხალხისთვის საქართველოს პარლამენტის ტრიბუნა. არ დავწვი ყველა ტრიბუნა, როდესაც ხალხი ძმობა, მეგობრობა და გაგება ყველაზე მაღალ ტრიბუნას ქმნის ჩვენ გულებში, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ ის პროცესები, რაც მიმდინარეობს, ის ჰიბრიდული ომი, რაც ვითარდება ამ პოლიგონებზე და მე მივიჩნევდი, რომ ეს გახდის პროვოკაციის მოწყობის საბაბს. მე ასე მიმაჩნდა, ეს მაპატიეთ, რომ ეს ჩემი სუბიექტური აზრი იყო, მაგრამ ასე არის. ისე იხარეთ თქვენ და გაგიმარჯოთ ღმერთმა, როგორც გამოვარდა აგერ ირანის ელჩი და დაიყვირა, რომ მეც მინდაო საქართველოს პარლამენტის ტრიბუნაო, იმიტომ რომ მე განცხადებებს უნდა უპასუხო, რომელიც ისრაელის ელჩმა გააკეთა იქედანო და იმ ცრუ განცხადებებს უნდა სხვა ეპიტაფიები იხმარა. აბა რას იზამთა ეხლა? კარგად ვიცით ჩვენ ის გეოსტრატეგიული მიდგომები, რასაც ირანი აკეთებს და რამდენი მტერი ყავს საერთოდ ისრაელს, ერთადერთი ცივილური სამყარო. აღა მე არ შეუდგები აგარავის ხოტბის შესკმას. ეს მე როცა მხარს უჭერ ისრაელს, მე ესეთ ნაბიჭურებს კი არ უჭერ მხარს, მე უჭერ ჩემი უფლის ერს მხარს, რჩეულ ერს უჭერ ხარს, ვის სიამოვნებს, ვის არ სიამოვნებს, სულ ერთ ფეხებზე მკიდია მაგი. მე უჭერ უფლი იმ ერს მხარს, რომელსაც უფალმა სიტყვა ანდო, ჩემმა უფალმა. და მე სხვა გზა არ მაქვს ამისი, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ვალდებულება, როგორც ქრისტიანის და როგორც ადამიანის და როგორც მართალი ადამიანის და მართალი ადამიანის პოზიციის მქონე ადამიანის. იმიტომ რომ თუ არ იქნება ისრაელი, აბა ვინ უნდა იყოს? ვინ უნდა იყოს? ვისა აქვს იმის უფლება კონდეს სახელმწიფო თუ არა ისრაელს? და აი ესეთი ფაშისტები, როგორც აი დომენიკო მანგოები და ესეთი ტიპები, რამდენია თქვენს მიერ წახალისებული, ან რო თვლიდით, რო თქვენ შვილად მიგაჩნდათ? აი მაგალითად ეს შაიშმელაშვილი ირაკლი, ნაბიჭვარი, რომელიც ჩარეული იყო სამხედრო ბაზაზე ბავშვების წამებაში, რომელიც თქვენი ხელშეწყობით ჯერ თავდაცვის სამინისტროში იქნა ნაბოგინარი და შემდეგ გადმოიყვანეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჩემოძმებო ებრაელებო, საყვარელო ადამიანებო. დაფიქრდით, ეხა რამდენ ვინმეს ისა აქ, რა ქვია, წარმომავლობა ებრაული იმის არ იყოს? პავლე მოციქულს რო აქ ნათქვამი, რომ ზეთისხილის ხე აყვავდაო და მერეო იმ ხიდანო შეიძლება ბევრი ტოტიც თუნდეს და ჩამოტყდესო, მაგრამ ფესვი ხوارლპებაო, მაგრამ იქო ზევითო ზეთისხილის რტოებსო, იმის ილუზია არ უნდა კონდეთო, რომ თვითონ არიან ყველაფერი, იმიტომ საბოლოო ჯამში ძირში არიანო. ხო და იქ ძირში ვინც ახართ, ვინც ხართ ნამდვილად წარმომშობი ასეთი სიწმინდეების, ხო? არ უნდა იფიქროთ ისეთ ნაძირლებზე, რომ ესეთი ნაბიჭრები ჩვენ ურთიერთ სიყვარულს ტრობენ, ურტყამენ და ანადგურებენ. ეხა თქვენ რა გონიათ ირანის ელჩს და ეს იზმრა იქ მისვლა, რა ქვია, ესეთი პროვოკაციების გაკეთება და თქვა პაპუაშვილზე პირდაპირი მუქარის გაკეთება? თქვენ რა გონიათ, ეს არ იყო საქართველოსთვის მუქარა, რომ ესე უძახეს ხელის გაკვრით საპარლამენტო იმის თავმჯდომარეს, რომ გინდა თუ არა დავა გაშალე ადგილი?
გაშალი ადგილი მე უნდა გამოვიდე, უნდა თქვა პასუხი, უნდა გაუცე. ესე იგი, ტრიბუნა. ჯერერთი ჩემ ქვეყანაში მე ვისაც მინდა ტრიბუნას იმას დაუთმობ, რა. ეს ხო ის არ არის, რა ქვია, პრესკლუბი რა, ვიღაც მოვიწვიო და რაღაც მოვიწვიო, მაგრამ ეს არის აი ზუსტად აი ამ ხალხის, აი ამ შაიშმელაშვილების, ამ პროჭიაშვილების ნაჩალი ჩარის იმამაძაღლე. ამ შაიშმელაშვილს კიდე მეორე შაიშმელაშვილი ყავს, ისიც მაგარი პიდარასტი, პირდაპირ გეტყვით, აი როგორი პიდარასტი, იცი, აი აი ამით რო გადმოვცემ ზუსტად, აი მოусმინეთ პიდარასტი არის, ტრაქში რო ტრავლობს. Ну თქვენ ისიც თავდაცვის სამინისტროში იჯდა დღეს კიდე არასამთავრობო უწყებებში ზიანთა, შინაგან საქმეთა სამინისტროების ალოვან უწყებებში და საბოლოო ჯამში რა გააკეთა ამ ყველაფერმა, იცი? აი ესეთმა მიდგომებმა ჯერ თქვენს ქვეყანაში თვითონ ისრაელში და შემდეგ ამის ლობირება მსაზღვარ გარეთ, იმიტომ რომ ვიღაცა წარმოშობით ებრაელია და იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება რაღაცა გამოუდგომლად გამოიღო უკუშედეგი თქვენთვის და თქვენი სახელმწიფოებრიობის და ეს ხალხი არის ამ ფულზე გაყიდული ნაბოზრები ამა დედებს შევეცი. ამათვის არ არსებობს სიწმინდე, ისრაელი კი არა საკუთარ დედას იხმარენ. აი ესეთი კატეგორია, ამაზე ვლაპარაკობდი მე 24 საათი. ამ ტიპებს აი ახლა მინდა რომ პატარა ის განახოთ, რა ქვია, სურათები რა, ეს კალაძე მაგალითად აი აქა. აი კიდე მეორე ადგილზე მინდა განახოთ აი ეს სუბარი, აი ეს სუბგვარი რო გადაიკეთა მერე სუბელიანად, თვითონ ეს ივანიშვილი, აი ეს სასტავები რა, გინდა ამ ხელისუფლებიდან, გინდა იმ ხელისუფლებიდან, ვინც ებრაულ ქუდს დაიდებდა თავზე და ვინც შევიდოდა და იქ რაღაცა თავის პოზებს ჩაატარებდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმაში რა ქვია, სინაგოგაში ყველა რო თქვენიანი გეგონათ, ჯიგრებო არ არის ეს ესე, არ არის ეს ესე და რაც ყველაფერი გარედან ჩანს, ეგრე არა, ამათი ინტერესი არის დღეს ერთი მიმართულება, რომ საქართველოსი შექმნან ისეთი აურა, რომ ესენი არიან ზეჰუმანისტები, არის ორი კატეგორია, კატეგორია რომელიც პირდაპირ გამოდის საჯარო სივრცეებში და ნუ იმას აქ რა თქმა უნდა მომზადებული თავისი საინფორმაციო გვერდები და აკეთებს რა თქმა უნდა იმიდან შეტევას და არის კატეგორია რომელიც მათ ზურგს უკან დგას და ამარაგებს როგორც ინფორმაციით, ისე ფინანსურად და ისე შემდეგ და ამ ყველაფერში რა თქმა უნდა თქვენ ხართ ირიბად გარეული და არ იცით სინამდვილეში ეგენი რეალურად ვინ არიან. ის მითები ჩემო კარგებო რომ ისრაელის არმია იყო უძლიერესი ასეთი ისეთი ისეთი, მე ჩემი შეხედულება მაქვს ამასთან მიმართებაში, რაც არ უნდა ძლიერი იყოს არმია, თუ მისი სულისკვეთების დაცემა ხდება და ხდება მისი სულისკვეთების დაცემა, როდესაც ისრაელის არმიის ფორმაში ტრაკებს აკიცინებენ აგერ Facebook-ზე კალები, როდესაც აბსოლუტ ჩემთვის მიუღებელია რა, როგორც სამხედროსთვის, როგორც ოფიცრისთვის, რა მნიშვნელობა აქვს, რომელი ქვეყნის არმია არ იქნება, ყველა ჯარისკაც აქ თავისი ფორმა, თავისი ქცევის წესი და ჩემთვის ყოველად მიუღებელია ეს თუნდაც ნებისმიერ ფორმაში აი ესეთი დამოკიდებულება, თუ მსოფლიო საზოგადოების ვისი არის წინაშეც არ უნდა იყოს. ანუ თუმცა ამაზე ფიქრი თქვენ მოგიწევთ ალბათ და ალბათ ის ქვეყნის მიღმა დაზვერვაში, როცა თვლიდით აი ამ ნაძირლებს თქვენს კონგლომერატად და თქვენს პატრიაციად, ხო, ეგრე ესე არ აღმოჩნდა. აღმოჩნდა სხვანაირად, იმიტომ რომ დღეს ესენი ქადაგებენ ესეთ რაღაცას, რომ რა ცუდია ისრაელი, როგორ დააქცია ისრაელმა საცოდავი პალესტინა, როგორ ღუპავს ისრაელი საცოდავ ბავშვებს და კაცი შვილი არ ლაპარაკობს იმას რეალურად რა, რომ თავდასხმა ქვეყანაზე, თავდასხმა ესეთი ტერორისტული, თავდასხმა ესეთი ვანდალური მეთოდებით უნდა იყოს დაგმობილი, იმას არ უნდა ლაპარაკი. როგორ ისრაელს თავდაცვის უფლება არ აქვს, მე არ ვლაპარაკობ ახლა აქსიომას, რომელიც 2-2-4-ა. რატო არ მიდის ამაზე ლაპარაკი, რომელი სახელმწიფო, რომელი თავმოყარე სახელმწიფო მოითმენდა იმას, რომელი თავმოყარე სახელმწიფო მოითმენდა იმას, შევარდნილიყვნენ ბავშვები, ქალები და მშვიდობიანი მოსახლეობა დაეხოცათ. ეს რომელი სამხედრო წესდებით არის მიღებული, ან ეს ვინმეს ართმევს იმის უფლებას, რომ გააკეთოს ეს ოპერაცია და ღონისძიება? რა მე ამ შეკითხვებს ვსვამ ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც ახლა ლატენტურად შეეცდება რაღაცის გაправებას. დღეს საქართველოში არსებობს ორი მიმართულება, ვინც ისრაელს უჭერს მხარს, ისა პროამერიკული, ვინც რა თქმა უნდა პალესტინას უჭერს მხარს, ისა პრორუსი. მე მაგალითად არც პრორუსი ვარ, არც პროამერიკელი მითუმეტეს რა, მე მიყვარს ჩემი ქვეყანა და მიყვარს სიმართლე და მე ვარ ყოველთვის სიმართლის მხარეს და ვლაპარაკობ ამას ამ პოზიციიდან, იმიტომ რომ ამერიკელი ხალხია, ჯერ ერი არ არის, საერთოდ არ არსებობდა, როცა იყო ისრაელი, როცა იყო საქართველო, როცა იყო ჩვენი ურთიერთობები. მე წარმოშობით ქუთაისიდან ვარ, ჩემოკარგებო და სავსეა ქუთაისი თქვენი სინაგოგებით და ჩვენთვისაც წმინდაა ის ადგილები, იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს წმინდა ის ადგილი შენთვის, რომელიც შენი
მეგობრის და შენი საყვარელი ადამიანის სიწმინდეა და არ დააფასო ის თუ რა თქმა უნდა შენ სინდისიერი ადამიანი ხარ თუ შენ რა თქმა უნდა მოყვარეთ ამ ადამიანს და ებრაელი ერი თუნდაც ქართველებს იმიტომ უნდა გვიყვარდეს რომ ერთი ერია ვინც ავტონომია არ მოგთხოვა ჩვენ ქვეყანაში თუ არა ჩვენ საერთოდ ხო გულუხი ადამიანები ვართ ქართველები და ბევრისთვის გაგიწევია ძმობა და მეგობრობა მაგრამ საპირისპიროთ ხო ყოველთვის წიხლი მიგვიღია ებრაელების გარდა რა თქმა უნდა მე სიღრმისეულად ვიკვლევდი რაღაც საკითხებს, გული მწყდებოდა, რა თქმა უნდა, ბევრ ლამაზი არ დაგიმალავთ, მაგრამ როდესაც შენ ქვეყანაში ჩამოვლია, ნარკომანობენ, პროჭობენ, მამაძაღლობენ, ქურდობენ, სამწუხაროდ, მე უნდა ვთქვა ეს ბევრ ქართველებზე, ისრაელში, ვინც რა გააკეთა ცუდი, ხო? ამ ყველაფრის მერე შეიძლება გლობალურად ერის მიმართ პოზიცია არ შეცვლილიყო, მაგრამ ამ ადამიანებსაც, ხო, ნუ ცალკეულ პერსონებს პასუხი უნდათ, რა თქმა უნდა. უნდა საჭიროა ამარი ხალხისთვის პასუხი და ცუდს რო აკეთებენ ეს მე კარგად ვიცი რა რომ ზუსტად ამას გეუბნებით როგორც ქართველებშია პროჭები ისე ებრაელებშია პროჭები რა და თქვენი პროჭები დაინახეთ შეძელით ამ პროჭების დანახვა რომ ხვალდა ზეგ იმიტომ რომ სულ გარემოცვაში მცხოვრობთ ალყაში მცხოვრები ერიხართ რა როდის განმეორდება ეს ყველაფერი არავინ არ იცის და იცოდეთ რომ თქვენი უსაფრთხოება არავინ არ გასწავლით თქვენ უსაფრთხოებას კარგად იცით უფრო შენახული და უფრო დაცული გქონდეთ. ეხლა ჩემი პოზიცია რატო იყო ისრაელის ელჩის პარლამენტში გამოსვლასთან მიმართებაში თქვათ ნეგატიურს არ ვიტყვი რა, ანუ არ მივესალ მე ამ პროცესს, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა ტრიბუნა უნდა იქნას გამოყენებული, როდესაც 26 საუკუნიანი ძმობაა და მეგობრობა ერში რა. პარლამენტზე დიდი ტრიბუნა არსებობს ხალხში და საზოგადოებაში. და ეს мотиваცია, ეს უნარი, ეს მიდგომა, ეს სიყვარული იყო და არის. ჯერჯერობით არის დარჩენილი, სანამ აი ეს პროჭები ასე არ გამოვლიან, დიდუბედურებას არ გააკეთებენ, მე და მე ებრაელებს არ მიიფარებენ ფარად რა. და სამწუხაროდ ესეთები ხდება. ვის რა პასუხი უნდა გავცე ხა? ვიღაცა სიონისტობას დამაბრალებს ირი, ვიღაცა რაღაცას დამაბრალებს, ჩვენ აკლებად მაინტერესებს რა. კარგად წაიგითხონ ბიბლია და სახარება და ჩახედონ იქ პავლე მოციქულის რას ლაპარაკობს რომაელთა თავის მიმართებაში და მიხვდებიან ვინაა სინამდვილეში ებრაელი ერი და რა აქ რა მისია აკისრია მას პირდაპირ ვიტყვი ასე რა თორე ღმერთის წინ შეიძლება ხალხი და ხალხი ერთი იყოს მაგრამ ერი რო ყოფილიყო ერთი მაშინ ღმერთის სიტყვა არ განკაცდებოდა ებრაელერში ახლა არ მინდა აქედან მე ქადაგებასავით გამომივიდეს ვისაც უნდა დეტალები სამხო წერილის აიკითხოს და მოусმინოს ქადაგებებს ვინც ამ მოწმუნე ახლა რავი მე ყოველ შემთხვევაში ხო ჩემი რწმენა ესე ია რომ დამთხოვების და შემთხოვების არ მჯერა. ყველაფერს აქვს თავისი ლოგიკა, უნებრივი ლოგიკა, შავსა აქვს თავისი თეთრი, დასაბამსა აქვს თავისი დასასრული და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემო კარგებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო, მიხედეთ აი ამ თქვენ ნაგავს და ეს ნაგავი თქვენ მისახედი ყავთ, იმიტომ ესენი არიან ყველაზე გულის ამრევი ტიპები. და ნუ გგონიათ კიდევ ერთხელ გეტყვით, წარმომავლობით რომ ანდამაინც ებრაელია, რომ ის თქვენი მოყვარეა. არა არიან ადამიანები, აი შაიშმელაშვილები, აი მაგალითად ეს ნაბიჭვარი დომენიკ მანგუები, მე არ მინდა ახლა კუკურიქვია გვარშევე ხო? არ არის ეს წორი რა. ბევრმა ებრაელმა საქართველოსთან მიმართებაში რო იქართველა, ბევრმა ქართველმა ვერ გააკეთა მაგი. ჩემი გული სული დღეს არის იმ მიმართულებაზე, რომ ებრაელი ერი, ებრაელი ხალხი გადარჩეს და ეს სახელმწიფო ეს ერთადერთი შუქურა და წერტილი ნამდვილი ახლო აღმოსავლეთში იქნას გაძლიერებული არათუ გადარჩენილი. იმიტომ რომ წარმოუდგენელია სხვანაირად კაცო როგორ მე ყველა რელიგიას პატივს ჩვენ და საერთოდ პირდაპირ გეტყვით უაზრობად მიმაჩნია ნებისმიერი რელიგიისთვის ომი და ჭუბი ადამიანებში ვინც იცნობს ყურანს, ვინც იცნობს თორას, ვინც იცნობს სახარებას წარმოუდგენელია იმას სიძულვილი ქონდეს ადამიანების მიმართ და რელიგიის გულისთვის მით უმეტეს. მაგრამ როდესაც რელიგიას იყენებენ და იყენებენ იმისთვის რომ მოსპონ, განადგურონ, მოკლან და მე ღვთის სიტყვა იფარონ ფარად ხო? ასეთ ადამიანებს არ შეიძლება წამსი ქონდეთ, რელიგია ქონდეთ, გინდა იუდაური, გინდა ებრაული, გინდა ქრისტიანული და გინდა მუსლიმანური. ამის თქმა მინდოდა მე მხოლოდ. იხარეთ და გაგაძლიეროთ უფალმა. მშვიდობის მხარეს იყოს უფალი და უფალმა დაიფაროს ისრაელი, უფალმა დაიფაროს ისრაელი, უფალმა დაიფაროს ისრაელი. ეს ნათქვამი როა რა,
terma ჩვენი ეზოყარი ვერასოდეს გადათელოს გაუმარჯოს ისრაელს და გაუმარჯოს საქართველოს. ამას ვამბობ ნამდვილად გულით და არა იმიტომ რომ ვიღაცის სიკვდილი მსიამოვნებს. ეს არის კანონზომიერება, ეს არის ღვთიური კანონზომიერება და ადამიანური კანონზომიერება, რომ იარსებოს ისრაელმა და გადარჩეს ისრაელი და წარმოუდგენელია ისრაელის მოსპობა სხვადასხვა მოტივებით და მე აფარება ქარლების ბავშვების და რელიგიის. გმადლობთ.